ნონა გაფრინდაშვილის სახელობის ჭადრაკის ასახლეში გრძელდება საქართველოს რიგით 74 ჩემპიონატი ქალ მოჭადრაკეთა შორის. დღეს ტურნირზე მესამე ტურის პარტიები გაიმართა. პირველობა წრიული სისტემით მიმდინარეობს და მასში მონაწილეობას სულ 10 მოჭადრაკე იღებს. სამეულში გასული სპორტსმენები ევროპის ჩემპიონატის საგზურებს მოიპოვებენ. კონტინენტის პირველობა აპრილში ლატვიის დედაქალაქ რიგაში ჩატარდება. სამი ტურის შემდეგ საქართველოს ჩემპიონატს ბელა ხოტენაშვილი და მერი არაბიძე ლიდერობენ. ტურნირის საპრიზო ფონდი 17500 ლარია. შეჯიბრი 20 მარტს დასრულდება. ორი ტურის შემდეგ ორი ლიდერი გვყავს, ორი მაქსიმალური ქულები აქვს ბელა ხოტენაშვილის და მერი არაბიძეს, თუმცა უნდა აღნიშნოს, რომ ამ ორ ტურში მხოლოდ ერთი ფრეგატი, რაც უკომპრომისო ბრძოლისკენ მიუთითებს და მე იმედი მაქვს, რომ ეს შენარჩუნდება ტურნირის ბოლომდე.